ეს იყო უბრალოდ რეკომენდაცია, იმ დღესვე ვნახეთ 22 სექტემბერს, ეს იყო დღის მეორე ნახევარი, პარასკევი. ჩვენ გაუწიათ რეკომენდაცია, რადგან ორშაბათი იყო სამუშაო დღე, ესე იგი მიმდინარეობდა სასწავლო პროცესი, ამისათვის პროცესს ხელი რო არ შეშლოდა, ამისათვის გაუწიათ რეკომენდაცია იქვე მიმდებარე ტერიტორიაზე. დაახლოებით 100 მეტრია, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მაგ ტერიტორიას შორს არ არის. უფრო მოსახერხებელია მიტინგებისთვის, მანიფესტაციებისთვის, შეკრებებისთვის. ფართოდ გაშლილი ტერიტორიაა და ამისათვის რეკომენდაციის სახით შევთავაზეთ. აგერ არის წერილი, შეგიძლია თქვენს გაესვა. არ ყოფილა აკრძალვა. თქვენ გინდათ მაინც და მაინც რომ თქვა აკრძალვა იყო? არ ვიტყვი მაინც. ბატონო გია, დღეს დილიდან იქ შესვლა აკრძალულია, ვიცით, მაგრამ შეაქვთ აპარატურა და ყველა მანქანა რომელიც შევიდა დააჯარბეს. მძღოლებიც ამბობენ რომ შესვლა აკრძალულია, მაგრამ ეს აპარატურა როგორ უნდა შეიტანონ? ძალიან ძიმეა, მისი ხელი გადატანა ვერ მოხდა. ეს ალბათ მათ უნდა მიემართათ პატრულისთვის, რათა პატრულს გაეცა ნებართვა რომ ის ამგზალავი ნიშანი რაც არის, რომ არ ყოფილიყო მოქმედებაში დღეს მაინც. ეს ჩვენი კომპეტენცია არ არის. და თქვენ ვარაკრძალეთ ეს არ მოქმედებს და იმძოლებსა? ვარაკრძალეთ აქცია აკრძალული ხომ არ არის? არ მოქმედებს და ამ შემთხვევაში? ეს არ ვიცი, პატრულთან უნდა გაარკვიოთ. ეს არის საგზაო ნიშანი, უბრალოდ საგზაო ნიშნის მოთხოვნაა დარღვეული და ეს ჩვენ კომპეტენციაში არ შედის. სკეით პარკის ტერიტორია ფართედ არის გაშლილი, ნაციონალურ მოძრაობას ეტყობა ძალიან გაუჭირდა და სკოლის მოსწავლეების და პედაგოგების და ბავშვების და მათი მშობლების ხარჯზე უნდა თავისი რიგები შეავსოს და ასე მოაჩვენოს მოქალაქეებს. სახელი ყველა კლასელებს ჩათვას გულისხმობ და ამ მარცხში. ნუ ყველა კლასე დიდი კლასელები უკვე ჩანან სასულ ადამიანებად, ხოლო პატარა კლასელებს მოყვებათ მშობლები და აგრეთვე შეიძლება და მათ ხარზე ისევ თავიანთი რიგების გაზრდილად მოჩვენება. ამაზე მე სერიოზულობას ძალიან არ ხედავ. არ ხედავ და არ ფიქრობ. იმიტომ რომ ჩვენ მივეცით რეკომენდაციის სახით მეტი